სადაც არის შემოსავალი ჩემი აი მურაბები და აი ტავარი მაქვს აგერა გამოტანილი და სეზონისთვის ამისი იმედი მაქვს. კრედო მაგ გადასახდელი საქართველოს ბანკი ოქროს პროცენტი და ყველაფერი არანაირი შეღავათი ჩვენ არ აგვაქვს. და ვარ ამაზე დამოკიდებული. ახლა რომ ეს ჩვენ სეზონი როგორ არ იყოს წელს რა გვეშველება? 4500 ლარი უნდა შევიტანო მარტო კრედოში სამ თვეში, იანვარი, თებერვალი, მარტი. საქართველოს ბანკი ცალკე 300 ლარი მქონდა გამოტანილი ყოველთვიურად ვიხდიდი და ერთი თვე გადავავადებინე და გადავიხადე 300 ლარში, ერთ თვეში 500 ლარი. აი რა უნდა რა შეღავათია? აი ახლა დღესა გავყიდე ერთი ბანკა მურაბა, ხო? ორი ბანკა მურაბა 10 ლარი უნდა შევინახო, 10 ლარი სახლში უნდა დავახარჯო, ხო, ოჯახში. სხვა შემოსავალი ჩვენ არანაირად არც ერთ ბაკურიანელებს არ აგვაქვს. დამსვენებელი რომ შემოვიდეს და დაჩაიტაროს ყველანაირი ტესტი ან რაღაცა რომ ჩაიტაროს, რომ შემოვიდეს და ბაკურიანი დაცული იქნება, დამსვენებელი დაცული იქნება და გაქირავდება ყველაფერი და იქიდან ვერავინ ვერ იმას იძალ. არ ახლა მოდიან, არ აქვს სიცხები, ზოგი ისეთი კორონა სიცხე არ აქვს, მაგრამ ხო ფიქსირდება ის ისი, ხო აქ თვითონ რაღაცა, მაგრამ რომ იქიდან თავიდანვე დაცული შემოვიდოთ, აქ არაფერი არ მოხდება.